დღეს პრემიერი ამბობს, რომ ქვეყანაში არის 3 მილიონი ვაქცინა. თქვენთან მინდა გადავამოწმო ეს რიცხვები. ეს თემა აქტუალური გახდა მას შემდეგ, რაც გავიგეთ, რომ ირაკლი ღარიბაშვილმა უარი უთხრა ლატვიას 50,000 დოზაზე ვაქცინის. ასტრაზენეკა დაიწუნა, როგორც თქვი, ვიფიქრე, როგორც განიმარტა ღარიბაშვილმა, ვინაიდან მასზე მოთხოვნა ნაკლებად არის ქვეყანაშიო. თქვენ თუ იყავით ინფორმირებული, რომ ასე გვაძლევდა ვიღაც 50,000 დოზა ვაქცინას და ჩვენ უთხარით უარი. რა თქმა უნდა, ინფორმირებულიც ვიყავით და აქტიურად ჩართული ამ პროცესში. არ გჭირდებოდა? გეტყვით ახლა თუ მაქვს დრო 2 წუთი? კი, კი, რასაკვირველია, გესმენთ. გეტყვით, აგეცნით, რაც ბძანა პრემიერ-მინისტრმა, სწორია, რომ 3 მილიონი ვაქცინა გვაქვს ქვეყანაში, ეს ივლისის მიხედვით არის ეს. ანუ ჩვენ ივლისში განმავლობაში მივიღეთ 1,500,000 ფაიზერი და ბოლო შემოსვლა მთავრდება სწორედ კვირას ახლა ფაიზერის. ანუ 1,500,000 რო შესრულდეს. 900,000 გვაჩუქა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და 1,000,000 იყიდა ჯანდაცვის სამინისტრო. და 1,500,000 ასევე ვიყიდეთ ჩინური სინოფარმი და სინოვაკი. ეს ყველაფერი ხდება ივლისში. ამავე დროს ჩვენ ასტრაზენეკა მივიღეთ სამჯერ კოვაქსით 53,000 დოზა მოყოლებული მარტიდან და მოგესალმებით ასტრაზენეკასთან დაკავშირებით შეიქმნა პრობლემები მთელ მსოფლიოში. იქ ასაკობრივი შეზღუდვა დაწესდა, იქ გართულებების გარკვეული რისკი, ასევე პირველი ძალიან რთული და ძალიან მძიმე ტრაგიკული შემთხვევა გახსოვთ აცრების დაწყების მეოთხე დღეს, რაც მოხდა ქვეყანაში. ყველაფერმა ამან იმოქმედა ასტრაზენეკასზე მოთხოვნილებაზე. ამიტომ ჩვენ ასტრაზენეკა მივიღეთ, ასევე გარდა კოვაქსისა გვაჩუქა გარკვეული დოზები ავსტრიის სახელმწიფომ და მივიღეთ მცირე დოზები გვაჩუქა ასევე ლიეტუამ მივიღეთ, მაგრამ გათვლები აი ახლა გვიდევს დაახლოებით 20,000 დოზამდე ასტრაზენეკა და ყოველდღიური აცრა ასტრაზენეკაზე გვაქვს დაახლოებით 700-800 ძირითადად მეორე დოზებზე, ანუ პირველი დოზა ისაც უკვე გაკეთებული აქვს. ამიტომ იყო რომ მარტო ლატვიას არ შემოუთავაზებია ეს. რამოდენიმე ევროგაერთიანების ქვეყანამ ეს შეთავაზება გააკეთა, მაგრამ ან გაკეთებული იყო შედარებით მოკლევადიანი, რომლის ათვისების სიმძლავრე იმ დროს ქვეყანაში არ იყო. ანუ თუ სწორად გავიგე ბატონო ამირა, ნაჩუქარი 50,000 დოზა, იმიტომ არ გჭირდებოდა, რომ რომ ვერ გამოვიყენოთ შეიძლება გაფუჭდე. ეს ხომ ჩუქნიდენ, ამაში ფულს არ მიხდიდით ჩვენ, ხომ? დიდი ალბათობით მოთხოვნილება არ იყო და არ არის ასტრაზენეკაზე და ამიტომ ის შეიძლებოდა ყოფილიყო ჩამოსაწერი. ამიტომ, რა თქმა უნდა, ამაზე ბევრი კონსულტაციები იყო, იმაზე საკოორდინაციო საბჭოზე იყო ჯანდაცვის სამინისტროსთან, ჩვენთან მოლაპარაკებები, ყველაფერი და ეს ერთობლივი გადაწყვეტილება და არ უნდა ეხლა ამას პოლიტიკური იმის საბჭოს მიცემა. პოლიტიკური არა, ბატონო ამირან, მაგრამ ქვეყანას, რომელსაც ისედაც არა აქვს ბევრი თანხა, მათ შორის კორონავირუსის წინააღმდეგ სამართავად, მას თუ ვინმე რამეს ჩუქნის და იმაზე უარს ამბობს, არის კითხვის მიზეზი, ხო? ვაჩუქა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 900,000 დოზა ფაიზერი და ძალიან მადლობელი ვართ. ეხლა გერმანიის მთავრობა ჩუქნის 200,000 დაახლოებით დოზას ალბათ ჯონსონ და ჯონსონს და მადლობელი ვართ, ხომ, რომ ამას მივიღებთ, იმიტომ რომ მოთხოვნილება ამბობთ, ჩვენ ხომ სწავლობთ მუდმივად ყოველდღიურად, როგორი ვაქცინაზე როგორია მოთხოვნა. დღეს ყველაზე დიდი მოთხოვნა ქვეყანაში არის ფაიზერზე, დაახლოებით 24 ივლისს დაიწყო ფაიზერის აცრები და დღემდე უკვე ადმინისტრირებულია ფაიზერის 900,000-ზე მეტი დოზა. ანუ ჩვენ ეხლა 1,900,000-დან სექტემბერს შევხვდით 1,000,000 დოზა ფაიზერით და აქედან 300,000 დოზა ფაიზერის უკვე არის დაჯავშნილი. ანუ რჩება ჩვენ ასათვისებელი და თქვენი ეთერით მოუწოდებ კიდე მოსახლეობას, რომ 700,000, ანუ ეს ნიშნავს 350,000 ადამიანის დოზა ფაიზერი ჩვენ გვაქვს, რომელიც აუცილებელია, რომ ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად, იმიტომ რომ სწრაფად ათვისება ნიშნავს კარგ კუმულაციურ იმუნიტეტს და უფრო სწრაფად ეპიდემიის შეჩერებას. ამიტომ რომ ემუქრება რისკი ვადას, ბატონო ამირან, მე არის ადატოაცის ბოლომდე კარგ ვადიანი ფაიზერი გვაქვს. კი ბატონო, და სინოფარმზეა კითხები ბატონო ამირან, რატომ გათავდა და იქნება თუ არა კიდევ? სინოფარმი 600,000 დოზა იყიდა ქვეყანამ.
საკმაოდ მოთხოვნადი ვაქცინაა, პირველად 100,000 შემოვიტანეთ და მერე 500,000. გიდასტურებთ, რომ მოთხოვნადია, უკვე თითქმის, ანუ 600,000 დოზა, ეს არის 300,000 ადამიანისთვის, ანუ პირველი დოზა უკვე გაკეთებულია და დაჯავშნილი აქვს დაახლოებით 270,000-280,000 ადამიანს, დაახლოებით 260,000 უკვე, და მეორე დოზაზეც დაახლოებით უკვე 160,000 ადამიანს გაკეთებული აქვს და ჯავშანიც არის გაკეთებული. დიახ, გიდასტურებთ, რომ არის მოთხოვნა. ახლა ველოდებით, რომ სექტემბერში 100,000 დოზა წითელი ჯვრის საშუალებით უნდა შემოვიდეს ქვეყანაში და ამავე დროს ახალი მოლაპარაკებაა უკვე სინოფარმთან, რომ გარკვეული რაოდენობა, ეხლა არ დავასახელებ რამდენი, ალბათ ქვეყანა დამატებით კიდევ შეიძენს, რადგან მოთხოვნადი ვაქცინაა. კი ბატონო.